მოგესალმებით ჩემო კარგებო. მოკლედ, ახალი სილამაზე მყავს. ყავა ძალიან მიყვარს. ჩემმა გამომწერებმა უკვე იცით დარწმუნებული ვარ. მქონდა ძალიან კარგი აპარატი, თუმცა რატომღაც აღმოჩნდა, რომ ესე იგი არა ვარ ის ადამიანი, ვისაც დიდი დრო შეუძლია დახარჯოს ყავის გაკეთებაზე. არ ვიცი ეს დროის გამო, ჩემი ხასიათის გამო, რომ ყველაფერი მინდა ძალიან სწრაფად და ჩქარა გაკეთდეს. მქონდა ესეთი, რომ უნდა დაპრესო, ორძე ცალკე ჩასხა, ძალიან კარგი აპარატი იყო. სამდაი ყავას აკეთებდა ლატე, კაპუჩინო და ამერიკანო, მაგრამ მოკლედ ყოველთვის მომწონდა ეს კაფსულებიანი და ან მარტივად იცი რომ დააჭერ და ეგ არის. მქონდა კიდევ სამსახურში და უფრო მაქედან მივხვდი, რომ ის უფრო ჩემი იყო კაფსულებიანი, ვიდრე ეს რაღაცა პრესვა და რაღაცეები უმეტესად მეზარებოდა ხოლმე. მოკლედ, სანამ ჩამოვიდოდი, მანამდეც ვნახულობდი და ძალიან მომწონდა ეს ესპრესოს აპარატი, რომელსაც ასევე აქ რძის ამომყვანიც, იმიტომ რომ ყავას რძის გარეშე ვერ ვსვავ. არ მიყვარს, უნარიქო ყავაზე ვსაუბრობ, რა თქმა უნდა და მოკლედ ბევრი ფიქრის და ძებნის შემდეგ გადავწყვიტე მიყიდა ესეთი. ეხლა გავხსნათ, ვნახოთ, ვიყიდე რა თქმა უნდა, ჩემ საყვარელ მარკეტპლეისზე, რომელიც ზეც ვიდეოც მაქვს გაკეთებული, კანადაში უმეტესად მგონი ალბათ 99% ადამიანების ყიდულობს აქ, იმიტომ რომ არის ძალიან ბიუჯეტური, ეს არის ახალი, უბრალოდ არის განახსნელი, აჩუქეს და არ გამოიყენა, ანუ ჩემთვის არ იყო, მოკლედ. ანუ სრულიად ახალი, ამის ფასი ახლეს არის ბევრად მაღალი, მე გადავიხადე, რომ თან ძალიან კარგია, რომ არის მიღებული ვთქვათ ვაჭრობა, ასე ვთქვათ რა, 180 დოლარი ღირდა კანადური და 150 დოლარში ქეშ თუ მომცემო, შევთანხმდით, მოკლედ 150 დოლარში ვიყიდე. რა თქმა უნდა, ახალი რო იყიდო, მინიმუმ ორმაგი ღირს. ეხლა გავხსნით, ერთად გავხსნათ და დავაგემოვნოთ. მერე აუცილებლად ერთად ეს თავისი ინსტრუქცია და რაღაცები. ესეც ესე. აქ არ მოიცა, აჰა. მოიცა, უარ გადავდო სკამზე და რაღაცა საკმაოდ, ხო, ესეც იყო, რომ კაფსულები მოყვებოდა, ნახეთ. და ყველაზე კარგი რაც აქ ამ ყავის მანქანას რაც მომეწონა თქვათ შედარებით სხვებთან, სამნაირი კაფსულა შეიძლება დაუმაგდეს. ესეც მოყვება ამ ყუთს საჩუქრად, კონკრეტულ მოდელს მოკლედ. ზუსტად მერე დავდებ სურათს, რომელი მოდელია და შეგიძლიათ სამნაირი კაფსულა გამოიყენოთ, ეს ძალიან კარგია, რომ ვთქვათ, მარტო ერთი რაღაც, ერთი კონკრეტული ზომა არ შეიძლება, არ არის. ეს არის რძის ამომყვანი. აჰა. და როგორც აქ არის სრულიად ახალი. გავრეცხვავ და მერე ერთად დავაგემოვნოთ. ავჭარი თავი. ძალიან კარგი. ხო, ესეც სამნაირი მეთოდით შეიძლება გამოიყენო, როგორც ცხელი, ასევე ცივ ყავასაც აკეთებს, აქაც აქ. ნახეთ. მე მგონი კარგი რაღაც იქნება, რა, გული მიგზნობს. ჰა, ინსტრუქცია ამასაც მოყვება, როგორ უნდა გამოვიყენო. ესე და ეხლა მთავარი ამოვიღოთ ჩემი აპარატი. აი ესე.